და მოусმინოთ ეკატერინე ტოგონიძეს, რომელსაც შეხმიანა და დაუკავშირდა ჩვენი ჟურნალისტი ნია ბარაბაძე, თუ რომელი მიუწყებელი ქართული სიტყვა გაიხსენა მან. ახლა გავიგებთ. არსებობს რაღაცა თითქმის არა თუ გამოიწერდა დავრწმუნდი რომ ჩვენი ენა არის ძალიან ცოცხალი გახსნილი და დინამიკური ჩვენთვის უცხო და საუცხო ყოველთვის დაკავშირებულია რაღაც ძალიან კარგთან ამდენად შეიძლება ზედმეტადაც ვითვისებთ იმ უცხოურ სიტყვებს რომლების შესატყვისიც ქართულში გვაქვს ძალიან კარგი ლამაზი სიტყვები კარგი ჟღერადობით მარტივი დასამახსოვრებელი და შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ მათი ქართული შესატყვისი ერთ-ერთი ასეთი რომელიც მე ძალიან მიყვარს არის ცთომილი ნიშნავს პლანეტას და დღეს მაგალითად როცა ძალიან აქტუალურია პლანეტებზე ახალ-ახალი აღმოჩენების თემა არავინ არ ახსენებს ამ სიტყვას ყველანი შეთანხმებულები ვართ რომ პლანეტას ქვია პლანეტა სინამდვილეში ქართულ ენაზე ეს არის ცთომილი მე დავწერ ერთი მოთხრობა რომელსაც ქვია პლანეტების სიმფონია ცთომილების სიმფონია დავარქვი ადამიანებს ჰქონდათ შეკითხვა რომ ეს არის ცდომილების სიმფონია თუ სხვა რამ